დილამშვიდობისა ჩემო საყვარლებო, ახლა ის როგორ შეგრძნება, მაქვს აი მეგობარს რა ვერ ნახავ რამდენიმე კვირა და იმდენი რაღაც გაქვს მოსაყოლი რა ღაიც საიდან დაიწყო. სათაურიდანაც მიხვდებოდით უკვე რომ ამ ვიდეოში უნდა ვისაუბროთ ჩემს 2022 წელზე, მიღწეულ, მიუღწეველ, მიზნებზე და ასევე განვიხილავთ ჩემი 2023 წლის სურვილებს და გამოწვევებს, თუ შეიძლება რომ ასე დავარქვათ. არ ვიცი ნანახი გაქვთ თუ არა, მაგრამ შარშანამ დროს გამოვაქვეყნე ვიდეო, სადაც ვახსენე ჩემი ძალიან ამბიციური მიზნების სია. აი ამ ვიდეოს გამო, რომელსაც ალბათ წლის ბოლოს შევხედავთ ყველანი, უფრო მეტი ბიძგი მქონდეს, რომ ამ რაღაცებს გავაკეთებ, მივახსენო. ამ სიას როცა ვამზადებდი, ზოგი პუნქტი შედარებით მარტივი იყო, ზოგი იყო შედარებით რთული, მაგრამ საერთოდ არ მქონია ის მოლოდინები, რომ ყველა პუნქტს შევასრულებდი და რომც ვერ შემესრულებინა, არაფერი დაშავდებოდა ამით. მახსოვს, რომ წინა ვიდეოს კომენტარებში ძალიან ბევრმა დამიწერა თქვენი სურვილების სიაც, ასე რომ მოვიდა დრო, რომ ერთად გადავხედოთ ჩვენს მიზნებს, რა შევასრულეთ, რისი გამოსწორება შეგვიძლია წელს და რას დავამატებდით, რას შევცვლიდით ჩვენ სიაში. მივიდე A1 დონეზე. დღეს არის 29 იანვარი და დღეს მქონდა გამოცდა ჰოლანდიურში. საკმაოდ გამიჭირდა განსაკუთრებით რიდინგის ნაწილი, იმიტომ რომ ზამთრული სიტყვები იყო, რაც აქ ამდე თითქოს არ მინახავს. ნორმალურად დავწერე მაინც. ხოდა ეხლა მომივიდა მასწავლებლისგან მეილზე მესიჯი, რომ მაქსიმუმი გაქვს აღებულიო ლისენინგში და ვოკაბულარიშიო, მაგრამ რიდინგში და რაიტინგიც კარგად გიწერიაო და იმედი მაქვს, რომ გააგრძელებო ჰოლანდიური სწავლასო. ჩემი პირველი პუნქტი 2022 წლის სიაში შესრულებულია, ანუ A1-ზე ავედი, მაგრამ ხო ვფიქრობდი, რომ ალბათ შევწყვეტ მეთქი ჰოლანდიური სწავლას და შვედურს გავაგრძელებ მეთქი, მაგრამ დამარეგისტრირეს უკვე A2-ზეც, ანუ შემდეგ ნაწილზე და გადავწყვიტე, რომ ჰოლანდიური გავაგრძელო ჯერჯერობით, სადამდეც გავძლებ, თან ახლა ეს პირველი ნაწილი რომ ჩავაბარე, ანუ გამოცდა რომ დავწერე, რაღაცა სურვილი გამიჩნდა კიდე რომ გავაგრძელო, ანუ შვედურის კიდე თაროზე შემოდება მომიწევს და მე მგონი მაგ პუნქტს ვერ შევასრულებ წელს, მაგრამ ნახოთ ჰოლანდიურში სადამდე მივალ. შემდეგი პუნქტი ასევე შეეხებოდა შვედურს. წინა ვიდეოებშიც მიხსენებია ბევრჯერ, რომ შვედური ბევრად უფრო მომწევს ვიდრე ჰოლანდიური და შარშან ჩემი მიზანი იყო რომ მესწავლა იმდენი რომ შემძლება და გადამელახა რაღაცას ბარიერი და შემძლება და უფრო თავისუფლად საუბარი. ეს პუნქტი ძალიანად გამოირიცხა, იმიტომ რომ შვედურისთვის საერთოდ არ მქონია დრო შარშან, ასე რომ შვედური ისევ თაროზე უნდა შემოვდოთ. ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტი იყო Deep Learning Specialization კურსის გავლა კურსერაზე, რომელიც დავასრულე. მახსოვს, ჰოლანდიურთან ერთად ვაკეთებდი ამ კურსსაც და ამ ორ პუნქტს მიჰქონდა ჩემი მთელი თავისუფალი დრო დაახლოებით აპრილამდე. ირნათლად შესრულდა ეს პუნქტიც. საკმაოდ მნიშვნელოვანი კარიერული მიზანი მქონდა შარშან, რომ გამომქვეყნებინა ორი სამეცნიერო სტატია. ერთ-ერთი გამოქვეყნდა შარშან იანვარში, რომელიც იქნება ჩემი სადოქტორო თეზისის პირველი თავი და ასევე გამოვაქვეყნეთ ორი ლიტერატურული მიმოხილვითი სტატია. ერთი არის ჩემი კონსორციუმის დემენციების ბიომარკერებზე და მეორე მიმოხილვითი სტატია შეეხება მანქანური დასწავლის ალგორითმებს და 10 რჩევას, თუ როგორ შეიძლება გამოვიყენოთ მანქანური დასწავლის ალგორითმები იმისთვის, რომ ცილების ამინომჟავური თანმიმდევრობიდან გამოვიცნოთ, ანუ პრედიქციები გავაკეთოთ ამ ცილის ფიზიკურ და ქიმიურ თავისებურებებზე. სამივე სტატია არის open source, რაც ნიშნავს, რომ ნებისმიერ შეუძლია კონდეს წვდომა და წაიკითხოს თუ დააინტერესებს. შემდეგი პუნქტები არის საკმაოდ ახალისო. ერთ-ერთი იყო, რომ მე მოგზაურა 10 ქვეყანაში. იმდენი ვიმოგზაურა შარშან, იმდენ ადგილას ვიყავი. ყველაზე დასამახსოვრებელი ალბათ იყო სიცილია, იმიტომ რომ მარტო ვიმოგზაურე სიცილიაში. კანარის კუნძულები იყო არაჩვეულებრივი, ყოველთვის მინდოდა წასვლა და შევისრულა ეგოცნებაც. მალტაზე ვიყავი პირველად ასევე. ასევე ძალიან დასამახსოვრებელი იყო მექსიკა. უარს ვამბობ ამ მოგზაურობების დათვლაზე. იმდენგან ვიყავი, რომ ჩავთვალოთ, ეს პუნქტი არის შესრულებული. ამ შემთხვევაში 10 იქნებოდა, 9 იქნებოდა, 12 იქნებოდა, არ აქვს ამას მნიშვნელობა. შემდეგი პუნქტი შეეხებოდა ფიზიკურ აქტივობას. ჩემი სურვილი იყო, რომ მერბინა 300 კილომეტრი, რაც შევასრულე და 350 კილომეტრამდე ვირბინე და ასევე უნდა მეცადა რაღაცა ახალი. ან ბოქსზე უნდა შევსულიყავი, ან ცეკვაზე უნდა შევსულიყავი, ან მარათონი უნდა მერბინა. ეს ნაწილი არ გამოვიდა, იმიტომ რომ მარათონზე როცა დავრეგისტრირდი მუხზე, ან თება დამეწყო ისევ და გადავწყვიტე, რომ
არ მინდოდა ჩემი ტრამვების მობრუნება და ბოქსზე ვიყავი ერთხელ მისული და მასწავლებელი არ მოვიდა და მეორე და აღარ მივედი. იმდენად ქაოტური იყო ჩემი შარშანდელი წელი, თავიდან ხომ კურსებით დაიწყო და თითქმის არ მქონდა თავისუფალი დრო. შემდეგ მოგზაურობები დაემთხვა, კონფერენციები და შემოდგომაზე ლონდონში გადმოვედი. ამიტომ ძალიან რთული იყო რაღაცა ახალი ჰობის ათვისება. ნახევრად შესრულებულად მაინც ჩავთვლი. მერე მოგიყვებით წელს რას ვაპირებ ამ პუნქტთან დაკავშირებით. შემდეგი პუნქტი შეეხებოდა YouTube-ს. ჩემი მიზანი იყო რომ მიმეღწია 10,000 გამომწერისთვის ქართულ არხზე, მაშინ ინგლისური არხი საერთოდ ჩანაფიქრშიც არისო. ახალ წამდე, სადღაც ერთი კვირით ადრე მომივიდა ჩემი გამომწერისგან მესიჯი, რომ ამოღებული ჰქონდა ეს ფრაგმენტი ვიდეოდან, როცა ვამბობდი ამ მიზანს და სკრინშოთი, რომ გილოცავ 10,000 გამომწერზე ასვლასო. მე წარმოიდგენთ, როგორ მიყვარხართ და როგორი მადლიერი ვარ ჩვენი YouTube ოჯახის. ძალიან ბევრი კარგი რაღაც მომიტანა YouTube-მა. ალბათ YouTube-ი რომ არავე რასდროს გავიცნობდი ლაშას და მარიამს და ორივე ძალიან ძვირფასი ადგილი უჭირავთ ჩემს ცხოვრებაში. YouTube-ი არის ჩემი კრეატიული გაქცევის ადგილი ჩემი ყოველდღიური ცხოვრებიდან და თავიდანვე მიყვარდა ვიდეოების კეთება, თუმცა თქვენ კიდე უფრო შემოყვარეთ და კიდე უფრო მეტი ბიძგი მომეცით რომ ვაკეთო მეტი. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. შარშანდელი ბოლო პუნქტი იყო რომ მეკითხა უფრო მეტი მხატვრული ლიტერატურა გასართობად და წლის ბოლოს მომეყოლა თქვენთვის ჩემი საყვარელი წიგნების შესახებ. მოგეხსენებათ უკვე რომ ჩემი წიგნების კლუბიც დაიწყე YouTube-ზე შარშან და რამდენიმე ვიდეო გავაკეთე იმ წიგნების შესახებ, რომლებსაც იმ პერიოდში ვკითხულობდი. ძალიან ვისი ამავნე. ძალიან კარგი იყო. დიდი ნახტომი აღმოჩნდა მურაკამის შემდეგ. მოსაწყენი საშინლად. ჩემგან აქვს 4 ვარსკვლავი. გლოვის, ტკივილის, სიმღერას აქილევსზე. ბოლოს საერთოდ ფეხებით გითრევს და ქაჩავს შიგნით. ეს რო წერნა ხოლმე, ხო იცით, ქალთა სახეები ხის ყავსანშია. ფრენსისი განსაკუთრებით არის აბსოლუტურად. ჩემი ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩენა შარშან იყო 1Q84, ანუ 1Q84 ჰარუკი მურაკამის და ნინო ხარაკიშვილის მერვე სიცოცხლე. აუკეთესო წიგნია, რაც კი ცხოვრებაში წამიკითხავს. მართალია უსმენ, მაგრამ ნინო ხარაკიშვილის ფანი ვარ და ჯერ 10 საათი მაქვს მარტო მოსმენილი. 30 საათი დარჩა, 30. მერვე სიცოცხლის დამთავრება ვერ მოვასწარი შარშან, მაგრამ წელს ვაპირებ, რომ უფრო მეტი წიგნი წავიკითხო ნინო ხარაკიშვილის ნაწარმოებებიდან და მე შეგვიძლია უფრო დეტალურად ვისაუბროთ ამასთან დაკავშირებით. სანამ წლევანდელ მიზნებზე გადავიდოდეთ, აუცილებლად უნდა ვახსენო რამდენიმე რამ, რაც მოხდა შარშან და ნამდვილად არ არის გამოსატოვებელი. პირველი, რომელიც უნდა ვახსენო ალბათ არის Forbes 30 under 30 მეცნიერების კატეგორიაში გამარჯვება. ძალიან მოულოდნელი და თითქმის დაუჯერებელიც კი იყო საუკეთესო მომხსენებელის ჯილდოს მიღება ერთ-ერთ კონფერენციაზე შარშან ბარსელონაში. გავხდი ლექტორი, დავიწყე ლექციების წაკითხვა. რამდენიმე კურსში ვიღებდი მონაწილეობას, ერთ-ერთი იყო სტრუქტურული ბიოინფორმატიკა ამსტერდამის თავისუფალ უნივერსიტეტში, ასევე მოწვეული ლექტორი გავხდი აგრარულ უნივერსიტეტში, ბიოსტატისტიკის კურსის მარტო შედგენა, ორგანიზება და წაკითხვა მომიწია შარშან. რაც ძალიან დიდი გამოწვევა იყო, ძალიან ბევრი რამ ვისწავლე და საოცრად მადლიერი ვარ, რომ ამის შესაძლებლობა მომეცა. შარშანდელის მსგავსად ამ ვიდეოს გაკეთება წელს დამაგვიანდა, რადგან დიდხანს ვფიქრობდი ჩემს წლევანდელ მიზნებზე. საკმაოდ რთული იქნება წინა წლის გადაფარვა, რადგან საოცრად წარმატებული და დახუნძლული აღმოჩნდა 2022 წელი. წელს დავეჯგუფე ჩემი მიზნები, მაქვს 5 კატეგორია: სამეცნიერო კარიერა, მოგზაურობა, ფიზიკური აქტივობა, სოციალური მედია, ანუ ჩემი კონტენტ კრეატორობა და ბოლო პუნქტი არის happy life, ანუ ბედნიერი ცხოვრება. დავიწყოთ პირველით. ჩემი წლევანდელი მიზანი არის 2 პუბლიკაცია, ანუ 2 სამეცნიერო სტატია წინა წლის მსგავსად, თუმცა ეს 2 სტატია მინდა რომ იყოს ჩემი სადოქტორო თეზისის თავები. ანუ ლიტერატურული მიმოხილვის სტატიები არ მინდა, მინდა research სტატიები, რომლებიც იქნება ჩემი მეორე თავი და მესამე თავი. მეორეს ვაგზავნით უკვე და მესამე გაგზავნილი მაქვს ახლა კატის peer reviews. მინდა რომ ეს 2 თავი, 2 სტატია დასრულდეს წელს და მეოთხე თავზე დავიწყო უკვე მუშაობა წლის ბოლოსკენ. ასევე მინდა უფრო მეტი networking-ი, კონფერენციებზე სიარული და მინდა რომ უფრო მეტი იდეა მქონდეს წლის ბოლოსთვის უკვე რა მინდა რომ ვაკეთო ჩემი დოქტორანტურის დასრულების შემდეგ. რა შეეხება მოგზაურობას, წელს მინდა რომ ახალ ქვეყნებში ვიმოგზაურო. მართალია შარშან ძალიან ბევრ ადგილას ვიყავი, მაგრამ უმრავლესობა ქვეყნებში ნამყოფი ვიყავი უკვე. წელს მინდა რომ
ხუთი ახალი ქვეყანა მაინც ნახო და უკვე განსაზღვრული მაქვს რამდენიმე. პირველ რიგში შოტლანდიაში მინდა მოგზაურობა და ედინბურგის ნახვა. ვფიქრობ, რომ ჩემი ვიზიტი დავგეგმავ უკვე უახლოეს კვირებში. ბრაზილიაში მინდა წასვლა მაისში ვგეგმავ, თუ გამოვიდა, ჯერ არ ვიცი რამდენად მოხერხებადი იქნება ეგ. ასევე სამხრეთ კორეაში მინდა წასვლა შემოდგომისკენ უკვე და იმედი მაქვს, რომ გამოვა. ამერიკაში მინდა და ერთ-ერთ კონფერენციაზე წასვლა, თუმცა ვიზებზე მოგეხსენებათ ისეთი რიგებია წელს, რომ როცა აპლიკაციას ვაგზავნიდი, ნახე რომ ყველაზე ახლო ინტერვიუს თარიღი იყო ჩემი კონფერენციის შემდეგ. ამიტომ ეგ აპლიკაცია ბოლომდე აღარ მიმიყვანია და არ ვიცი ამერიკაში წელს მოახერხებ თუ არა წასვლას. შემდეგი მიზანი არის ფიზიკური აქტივობა. სირბილის გაგრძელებას ვაპირებ, თუმცა სირბილთან დაკავშირებით მაქვს უფრო ამბიციური მიზნები. მინდა რომ უფრო კონცენტრირდა ჩემს სიჩქარეზე და გავზარდო მანძილი. წელს უკვე აღარ ვაპატიებ ჩემ თავს მეორე ნაწილის იგნორირებას. აუცილებლად მინდა რომ რაღაცა ახალი ცადო. ეს შეიძლება იყოს ცეკვა, შეიძლება იყოს ტენისი, შეიძლება იყოს ბოქსი. რაღაცა ისეთი აქტივობა მინდა, რომელიც უფრო სახალისოს გახდის ჩემს ყოველდღიურ ცხოვრებას. პირველი ნაბიჯი ამასთან დაკავშირებით გადადგმულია. დღეს მაქვს დაჯავშნილი contemporary dance, ესეთ თანამედროვე ცეკვის ერთ-ერთი კლასი. მე და მარიამი მივდივართ და ნახავთ მოგვეწონება თუ არა და მაგის მიხედვით გადავწყვეტ მერე. პილატესზე მივდივარ ერთგან ასევე ორ შაბათს. რა შეეხება YouTube-ს და ჩემს კონტენტ კრეატორობას? შაშან ჩანაფიქრში არ მქონდა საერთოდ ინგლისური YouTube არხის გაკეთება. ახალი გამოწვევაა ინგლისურენოვანი ვიდეოების კეთება ჩემთვის. მინდა რომ უფრო კონცენტრირდა და უფრო მეტი ვიდეო ვაკეთო ინგლისურად, ამიტომ თუ არ გინახავთ ჩემი ინგლისური არხი, აუცილებლად გადადით და გამიხარდება თუ გამოიწერთ. და მისაც რაც შეეხება, ვიტყოდი 20000-ზე ასვლას ქართულ არხზე, მაგრამ ვიცი რომ ძალიან რთულია და დიდი ალბათობით არ გამოვა, მაგრამ მოდი დავსახოთ უფრო რთული მიზნები წელს. ასე რომ იყოს ქართულ არხზე 20000 გამომწერი და ინგლისურ არხზე 10000 გამომწერზე ასვლა. ასევე TikTok-ი გავაცოცხლე და დავურთავ ქვევითადმე ლინკს და შეგიძლიათ რომ გადახვიდეთ. ამ კატეგორიაში ყველაზე მნიშვნელოვანი რამ არის ის, რომ ამოხსნა, გავარკვიო რა ტიპის კონტენტი მაბედნიერებს ყველაზე მეტად. რა ტიპის კონტენტის შექმნა მიხარია ყველაზე მეტად. მერე დავიწყო ამ კონტენტის მიმართულებით კონცენტრირება. ასე რომ თქვენი რჩევები, თქვენი სურვილები ყოველთვის ძალიან ძვირფასი და მნიშვნელოვანია. ძალიან მიხარია ხოლმე, როცა მეუბნებით რა ტიპის ვიდეოები გსურთ. ყველაზე მნიშვნელოვანი ბოლო პუნქტი, რომელიც შეეხება ბედნიერ ცხოვრებას და რა არის ამისთვის საჭირო, რისი გაკეთება მინდა. ჩემი 2022 წელი იყო ძალიან ქაოტური, როგორც უკვე ახსენე წაღან. განსაკუთრებით COVID-ის შემდეგ კიდე უფრო რთული იყო კოორდინირება ამ ყველაფრის, სოციალური ცხოვრების, კარიერის, კონფერენციების, მოგზაურობის, ვიდეოების კეთების. წარმოდგენა არ მაქვს, რანაირად ვახერხებდი კვირაში ერთხელ ვიდეოს გაკეთებას. ასე რომ, უნდა ამოხსნა თუნდაც ფიზიკური აქტივობის მიმართულებით, ან კონტენტ კრეატორობის, რა არის ჯანსაღი სიხშირე. ყველაფერს ზღვარი აქვს ცხოვრებაში. უნდა გავარკვიო, რა ტიპის სიხშირით უნდა ვაკეთო ვიდეოები, რა ტიპის სიხშირით უნდა ვივარჯიშო, რომ უფრო ბედნიერი ვიყო, უფრო შევირგო ყველაფერი და არ გადავიწვა. რა თქმა უნდა, კოორდინირება მოვახდინო ამისი ჩემს კარიერასთან, რაც არის მეცნიერება და სამეცნიერო კვლევები. იმის გამო, რომ ამდენი რამ ხდებოდა შარშან, ძალიან მიჭირდა რუტინების შექმნა. მაგალითად, რამდენჯერაც მივეჩვეოდი რაღაც რუტინას, რომ მე ვარჯიშა ამა და ამ დღეებში, გამეღვიძა ერთი და იგივე დროს, ერთი რამ მეკეთებინა დილით, მერე საღამოს მქონოდა რაღაცა რუტინა, მერე მიწევდა მოგზაურობა, ეს რუტინა მერღვეოდა და ძალიან რთულია ამ რუტინებში მერე დაბრუნება. მერე ლონდონში გადმოსვლა ცალკე და აქ ცალკე რუტინის შექმნა და მიჩვევა, იმიტომ რომ აქ ძალიან დიდხანს ვანდომებ, თქვა საზოგადოებრივ ტრანსპორტს და ბევრად უფრო ადრე მიწევს გაღვიძება, შაბათობით ვასწავლიდი. მოკლედ, აი, ძალიან მიჭირდა შარშან კოორდინირება ამ ჩემი ცხოვრების. შესაბამისად, წელს მაქვს ესეთი გეგმა. ამ ზევით ჩამოთვლილ მიზნებთან შედარებით ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ არის ჩემთვის წელს, რომ შევქმნა შენარჩუნებადი რუტინები. ეს რუტინა იქნება გაღვიძების, ძილის რუტინა, თავის მოვლის რუტინა იქნება, ეს თუ ვარჯიშის რუტინა იქნება, არ აქვს ამას მნიშვნელობა. მინდა რომ ჩემს ცხოვრებაში იყოს რაღაცა სტაბილურობის შეგრძნება. მოგზაურობები ამ ყველაფერს არ ღვევს, თუმცა აი განსაკუთრებით ახლა ლონდონიდან როცა დავბრუნდები ამსტერდამში, მინდა რომ
ეს გრაფიკი შევქმნა, რაც შეიძლება სტაბილურ. შეიძლება უმარტივესი რაღაცა იყოს, თქვა 10 წუთიანი მედიტაცია დილით, ან 15 წუთიანი იოგა, ან 1 საათიანი სიარული საღამოს. მინდა რომ რაღაც ესეთი აქტივობები გამსაზღვრო ჩემს ცხოვრებაში, რაც მომცემს საშუალებას, რომ მქონდეს იმის შეგრძნება, რომ რაღაცაზე კონტროლი მაქვს. და ყველაფერი ქაოტური და ყველაფერი ესეთი ჰაერში გამოკიდებული არ არის. არ ვიცი ამას როგორ გავაკეთებ. ეს ბოლო პუნქტი არის ყველაზე რთულად დათვლადი. ეს არის უფრო ბუნდოვანი და ჩემი წლევანდელი მიზანია, რომ ამოხსნა რა მუშაობს ჩემთვის და ჩემი ბედნიერებისთვის. სულ ეს იყო ამ ვიდეოსთვის. ძალიან გამიხარდება თუ გამიზიარებთ თქვენ წლევანდელი მიზნების სიას, თქვენს მოლოდინებს, სურვილებს, გამოწვევებს. შეგიძლიათ კომენტარებში დაწეროთ, შეგიძლიათ პირადად მომწეროთ ინსტაგრამზე. ასევე გამიხარდება თუ შემოუერთდებით ჩვენს Facebook ოჯახს და იქვე დაპოსტავთ თუ რაიმე შეკითხვები გაქვთ. ამიტომ მშვიდობებით და გისურვებთ ძალიან წარმატებულ და რაც თავარია ბედნიერ 2023 წელს. ნახვამდის.